იაკობ შიფისა და ჟურნალისტ ჯორჯ კენონის ხელმძღვანელობით რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ფართო მასშტაბიანი საინფორმაციო ომი დაიწყო. იაკობ შიფმა ადოლფ ოქსისთვის გაზეთი ნიუ-იორკ ტაიმსის შეისყიდა. ადოლფ ოქსი ამ გაზეთის რედაქტორი იყო. შიფის გადაწყვეტილებით ნიუ-იორკ ტაიმსი ხალხის პარტო მასებისთვის ხელ მისაწვნომი უნდა გამختار იყო ამიტომაც გაზეთის ფასი 1 ცენტი გახდა მაგრამ 파르토 მასტაბიანი პროპაგანდისტვის ეს საკმარისი მაინც არ აღმოჩნდა მთელი ინგლისურ ნოვანის სამყაროსთვის ინფორმაცია ხელ მისაწვნომი რომ გამختار იყო ამისთვის იაკობ შიფმა ადოლფ ოქს associate press-ი აყიდენა, რიის შედეგადაც ინგლისურ ენოვანის სამყარო რუსეთის შესახებ იაკობ შიფისა და მისი პარტნიორებისთვის საჭირო ინფორმაციას იღებდა. შამმა პიარმა თავისი ნაყופי გამოიღო და რომანოების რუსეთის იმპერია ნელ-ნელა საყოლთაოს სიძულვილის ობიექტი შეიქმნა. англосаксонური დახურული საზოგადოების ჯგუფის ერთ-ერთი დამფუძნებლის ალフレდ მილნერის თქმით რუსეთის თებერვლის რევოლუციაში ინგლისელების მხრიდან 21 მილიონი ფუნტის სტერლინგი იყო ჩადებული საერთოდ небесмиერი რევოლუცია თუ სახელმწიფო გადატრეალება როგორც წესი сагарио და საშინაო ფაქტორების საშვალებით ხორცელდება сагарио ფაქტორი მოიცავს თანხებს და პროპაგანდას ხოლო საშინაო კი ქვეყნის შიგნით არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ მოსყიდული მოღალატეების მობილიზებას ამ ასპექტეთ საყურადღებოა სერგეი ვიტესピრონეバ პრუსიული tsarmošobis ვიტე 1853 წელს თბილისში დაიბადა. იგი ელენე ბლავაცკაიას ნათესავი იყო. დიდი ხნის განმავლობაში რკინიგზის მимоსულის უფროსი. 1892-1896 წლებში რუსეთის ფინანსთა მინისტრი, ხოლო 1905-06 წლებში მინისტრთა საბჭოს თავმმართველი იყო. 1897 წელს ვიტეს ხემძღანელობით რუსეთში შემოღებული იყო ოქროს სტანდარტი. რუსული ოქროს სტანდარტი ძალზედ განსხვავდებოდა ევროპული ქვეყნების ოქროს სტანდარტისგან. რუსული ოქროს სტანდარტის მიხედვით ბანკში წარდგენილი ქაღალდის ფული იცულებოდა შესაბამის ტოლფაში ოქროს მონეტე. ანუ რუსეთში ფუნქციონირებდა 100%-იანი ოქროს სტანდარტი, როცა ევროპის ქვეყნებში ეს სტანდარტი იყო 15-20-დან 35%-ი. რასაკვირველია, რუსული ოქროს სტანდარტი დაუყუვებელი იყო ქვეყნის ეკონომიკისთვის. ვინაიდან ეკონომიკისთვის საჭირო ყაღალდის ფულის ემისიას ოქროს მარაგი ვერ ანერატ ვერ დაეწევა. финанста министры Сергей Витте эс гадацყვეთელება რუსეთის იმპერიისთვის სრული კატასტროფა იყო вите англосაქსური ფინანსური ელიტის კერძოდ ოკროს მეპატრონე როჩლდების სრულების გამტარებელი გახდათ ამაში კი დიდი როლი მისმა მეორე მეუღლემ მარია ლისანოვიჩმა ითამაშა მარიას დედა Mathilda Isakovna Nurokis ojax mchidro kavshirebi khonda rochldebis klanthan. Asvebe zainteresua Rusetis imperis kidev 2 Magalchinosanis pirovneba. Germanis kaisers Wilhelm's Rusetis tsinaamdek pirvel soplio omshi chasabmelat inspiratsias qutzeden. რუსეთის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ალექსანდრე იზვოლსკი და სერბეჩი რუსეთის ელჩი ნიკოლაი ხარტვიგი ეს ბატონები ბრიტანელებზე კერძოდ ალფრედ მილნერის ჯგუფზე მუშაობდნენ რუსეთში თებერვლის რევოლუციის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო დუმის წევრი ალექსანდრე გუჩკოვი რომელიც სამხედრო წარმოების კომიტეტის თავმჯდომარე გახდათ. დუმის ეს კომიტეტი პირველ ოქტომბერში რუსეთში ტყვია წამლის დამზადებასა და რამდენიმე ასეული სამხედრო წარმოების ქარხნას აკონტროლებდა. თავის მხრივ, ქარხნებს კურატორობას უწევდა დიდითავადი نيكოლოს نيكოლოზის ძე რომანოვი ომის წარმოებისთვის საჭირო კრედიტის მისაღებად მეფის რუსეთმა 480 ტონა ოქრო ლონდონში ჩაიტანა და ბანკ ინგლისი დეპოზიტზე გამოდო. რომანოვის რუსეთმა ამ ოქროს მხოლოდ 1 მეოთხედის შესაბამის სახსრები მიიღო ომისთვის. 1917 წლის თებერვლის რევოლუციის მიზეზით ინგლისმა დანარჩენის 3 მეოთხი ოქროს დაბრუნებაზე უარი განაცხადა. ანუ 360 ტონა ოქრო ლონდონში დარჩა, რომელიც ბედიც მხოლოდ 1987 წელს გადაצאდა. გორბაჩოვი და შევარნაძემ როგორც საბჭოთა არომადგენლებმა და რუსეთის იმპერიის სამართალ მემკვიდრეებმა ინგლისელებთან ნულოვანი შეთანხმებაზე მოაწერეს ხელი და რომანოვიების რუსეთის 360 ტონა ოქრო თავიან და დასავლეთელ პატრონებს დაუტოვეს საჩუქრად პეტერბურგისシティ ბანკის ფილიალის პირველი მონხმარებელი Александре Гучкови იყო, ხოლო მისი ძმა نيكოლოზი ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსეთის საბაჟო პალატის წარმომადგენლად მუშაობდა. სხვათა შორის, ამ ბანკიდან 25000 დოლარის კრედიტი მაქსიმ გორკიმაც მიიღო. ეს თანხა راسაკურველია نيكოლოს მეორის დასამხობად, რევოლუციური გაზეთების გამოსაშובად იყო მიმართული. რუსეთში revolution პროცესებს ინგლისის მხრიდან კურატორობდნენ დიდი ბრიტანეთის ელჩი ჯორჯ ბიუკენენი და მისი მეუღლე ჯორჯინა, ხოლო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ელჩი დევიდ ფრენსისი. 1905 წლის 9 იანვარს შიდობიანი დემონსტრაციების დახურეთისა და революционэр марксист та пропагандист შედეგად ხალხმა საბოლოოდ შეიზღა نيكოლოზ მეორე ოკულტურ პოლიტიკური ცენტრების მერ ჩაფიკრებული მიზანი რუსეთში სოციალისტური ექსპერიმენტის ხორებაში გატარება თითქმის მომზადებული იყო მოსალოდნელი კატასტროფის თავიდან აცილების ერთადერთი იმედი убрало цимберელი мужики григорий распутин 1872 1916 წლები რუსეთისა და მონარქიის გადარჩენის лозуნგით марксист რეволюციონერებსა და მათ დასავლეთელ პატრონებს омს უცხადებს მომავლის ჭურეტისა და მკურნავის უნარებით დაჯერდოებული распутин მხოლოდ მას შეეძლო ჰემოფილით დაავადებული ტახტის მემკვიდრის სიсხლდენის შეჩერება მეფის ოჯახის მრჩეველი და სანდო პირი გახდა. راسპუტინი პირველს ოფლიო ომში რუსეთის მონარქიის სასტeki წინააღმდეგი იყო და ხალხში نيكოლოს მეორის შელახული ავტორიტეტის აღდგენას ლამობდა. man kargat itsoda rom dasavletis okultur politikuri tsentrerebis mier inspirirebul ipervelin soplio omi rusetis monarkhiuli imperiis ganadgurebit da revolutsiouri kataklizmebit damtavrdeboda mepis mtrebi shezlebis da gwarat rasputinze t'orebs avtselebnen da arsebul da ararsebul kmedebebs miazerdnen tsina planze мисси сексуаლური აღვირ აღსნელობა და ამორალური მიდრეკილებები იყო გამოტანილი. მაღალი წრის საზოგადოების აზрет, წინბირელი ბერი მეფისა და მისი ოჯახის კომპრომენტაციას ახდენდა. ხალხი და نيكოლოზი ასე არ ფიქრობდნენ. ნატალ ხილუთი უნარებით დაჯერდოებული راسპუტინი მეფის გარშემო მოღალატეებსა და ertgules advilat არჩევდა. კუეკანაშ უმაღლესი ეშელონების წმენდა დაიწყო. راسპუტენის რეკომენდაციით, მინისტრებად მეფისა და ტახტის ერთგულები ინიშნებოდნენ. შეშინებული მაღალი რანგის чиновниკები, რომლებიც მეფისა და ქვეყნისთვის ნიღაბ ამოფარებულ მოღალატორ ორგანიზაციაში იყვნენ გაერთიანებულნი, რომანოვის დინასტიის დასამხობათ გამზადდნენ. დასავლეთის დახურული საზოგადოებების გავლენის ქვეშ მყოფი რუსეთში მოკმედი მასონური ლოჟების მიზანი نيكოლოზ II-ის პირველ ომში ჩართვა გახლთათ. საქმე ადულტ გაიჭარხებოდა, თუ راسპუტინი მათ ზრახებს ხელს აღარ შეუშლიდა. ამიტომაც აუცილებელი გახდა ციმბერელი მუჟიკის ფიზიკური განადგურება. 1914 წლის 29 ივნისს ციმბირში მოგზაურობის დროს راسპوتينზე თავდასხმა მოხდა. პოკროვსკში მეძავმა ქალმა ვინმე გუსევამ راسპوتينს მუცელში დანა ჩაარტყა. ჭირლობა ძიმე აღმოჩნდა. рис გამოც мама გრიგორი პეტერბურგში დროულად ვერ დაბრუნდა. გუსევა გაასამართლეს датシхеში ჩასვეს 1917 წელს გუსევა მეშევიკური მთავრობის თავკაცის მასონური ლოჟის წევრის კერენსკის ბრძანებით გაანთავისუფლეს ციმბერში ჩარჩენილი راسპუტენი ჭრილობას მკურნალობდა ამით ისარგებლეს დახურულმა საზოგადოებებმა და გარემოცვის ზეგავლენით ნიკოლოზ მეორემ დამღუპველი ნაბიჯი გადადგა. რუსეთში სრული მობილიზაცია დაიწყო. შეეწყო რა ომის დაწება, راسპუტინმა ნიკოლოზ ტელეგრამა გაუგზავნა. ჩემო მეგობარო, მე კიდევ ერთხელ გიმეორებ, რუსეთს უდიდესი საშიშროება ემუქრება. ტანჯვა და კატასტროფა უსასრულოა. უკუნეთი цазе арцერთი варсклави цремеლის ოკეანე سیسхლის ოკეანე მე ვიცი რომ ისინი ყველა მათ შორის ერთგულებს კი омს თხოვობენ მაგრამ არ ფიქრობენ რომ უფსკრულિસ્კენ მექანებიან რა დაემართება რუსეთს როცა ამაზე ვფიქრობ ვიცი რომ ჩვენი ქვეყნის ყველა царსული ტანჯვა არაფერია იმასთან რაც მომავალში გველის რუსეთი საკუთარ სისხლში დაიხრჩობა. راسპوتينმა ამ სიტყვებით პირველი მსოფლიო ომის შედეგები ბოლშევიკთა ქვეყნის სათავეში მოსვლა და ცითელიテრორი წინასწარ მეტყवला. გამოჯამრთლებული راسპوتينი თებერვიდან დედაქალაქში დაბრუნდა. мама გრიგორი დაჟინებით მოითხოვდა იმპერატორისგან რუსეთის ომიდან გამოყალას იგი ყოველგვარი საშვალებით არ წმუნებდა მონარქს ქვეყნისთვის დაამღუპელი და უაზრო სიცხლის ზღვის შეწყვეტის აუცილებლობაში نيكოლოს მეორემ ყოყმანი დაიწყო სასახლის ლაბირინთებში ომის შეщерების იდეამ გაჟონა თუ რუსეთით ცესხს შეწყვეტდა მაშინ გერმანიას აღმოსავლეთის ფრონტზე 350000 მეომარი გამოuthავისუფლებოდა და ამ უზარმაზარ ძალას დასავლეთის ფრონტზე გადაისროდა. ადვილი წარმოსადგენია რა დღეში აღმოჩნდებოდნენ ინგლისი და საფრანგეთი. თუმცა რუსეთის ბედის ბორბალი სხვაგვარად დაotrialdan იმპერატორის <imperatoris> ertguli cimbereli muziki dasavletis dakhorulis sazogadoebebis brzanebits tsutis sopels gamoasalmes. Rasputinis mukleloba inglisis sailchoshi daigegma. Elchma George Byukenenma da mi 6-os ofitserma Oswald Reinerma mukllobis adgilat Felix Yusupovis sasakhlisiaarchies. ოსვალდ რენერისა და ფელიქს იუსუპოვის შეყვერები პეტერბურგის რუსულ ინგლისურ ჰოსპიტალში ხტებოდა. ჰოსპიტალს ინგლისის ელჩის ცოლი, ჯორჯინა ბიუკენენი მართავდა. ჰოსპიტალის სამედიცინო პერსონალი დიდი ბრიტანეთის აგენტებਿਤ იყო გამოტენილი. мама გრიგორიზმ კრელობაში ასევე მონაწილეობდნენ アレクサンドレメオレスシュヴィリシュヴィリディディムタヴァリディミトリパヴレズェロマノヴィダドゥミズツェヴリウラディミールプリシュケヴィチディミトリパヴレズェフェリックスユスポヴィサクヴァレリイコンオスヴァルトレネルマフェリックスユスポヴィ オックスフォードში სწავლის პერიოდში 1909-1912 წლებში გაიცნო ინგლისელმა დაზვერვის ოფიცერმა არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის რუსი თავადი ადულატ გადაიბრა და დიდი ბრიტანეთის სამსახურში ჩააყენა 1916 წლის 16 დეკემბერს იუსუპოვის სასახლეში راسპوتين სამჯერ ესროლეს იუსუპოვისა და შემდეგ პურიშკევიჩის ზიარagit даჭыл мама გრიგორის ეზოში ოსვალდ რეინერის საკონტროლოt ყია მოხტაშუბში მკვლელობამდე რამდენიმე დღით ადრე გრიგორი راسპوتينს შემდეგი შინაარსის წერილი დაუწერია მე ვწერ და ვწევ ამ წერილს სანქტ პეტერბურგში მე ვგრძნობ რომ პირველი янვრამდე გამოვემშვიდობები სიсоцхლეს მე მსურს შევატყობინო რუს ხალხს რუსეთის мамას დედას ბაბშვებს რუსეთის მიწას ის რაც მათ უნდა შეიგნონ თუმ მე უბრალო მკვლელი განსაკუთრებით ჩემი ძმა რუსი გლეხი მომკლავს შენ რუსეთის ხელმწიფე ნუ შეშინდები შენი შვილების ბედზე ისინი რუსაჩი ასეულობეთ წელს იმეფებენ ხოლო თუ მე ბოიარი მომკლავს და დიდგვარონები დაغვრიან ჩემს სისხლს მაშინ ისინი 25 წელს განმავლობაში საკუთარი ხელებიდან ვერ ჩამოიბარენ ჩემს სისხლს. ისინი რუსეთს დატოებენ, ძმები ძმებს მოკლავენ, იქნება ურთიერთზიზღი და ქვეყანაში დიდ gwarოვნები 25 წელსაც აღარ იქნებian. რუსეთის მინისტრ ხემციფეუ: "თუ მოგესმება ზარების რეკვა რომელიც გრიგორის მკვლელობას გამცნობს შენ უნდა იცოდე თუ ჩემი მკვლელი შენი ნათესავია მაშინ არცერთი შენი ოჯახის წევრი ანუ არცერთი შენი შვილი თუ ნათესავი არ იწოსხლებს ორ წელიწადზე მეტს მად მოკლავს რუსი ხალხი მე მივდივარ მე ვგर्जნობ ჩემში ღვთიურ ბრძანებას შევატყობინო რუსეთის სახელმწიფო პეს როგორიც ხoros იმ შემთხვევაში მე გამაქრობენ შენ უნდა იმოქმედო კეთლ გონივრულად იფიქრე შენს უსაფრთხოებაზე და შენს ნათესაებს უთხარი რომ მე ისინი ჩემი სიສხლით გამოვიસ્ყიდე მე მომკლავენ მე ცოცხლებში აღარ ვარ ილოცეთ ილოცეთ იყავით злиери იფიქრე თქვენს ქურთხელ ოჯახზე გრიგორი კიდევ ერთი რამ раз григорий распутин схеба им дройс русецчи цхороობდა ცნობილი ღვთისმსახური ილიარდე ტრუფანოვი რომელსაც პირულ ხანებში კარგი ურთიერთობა ჰქონდა распутинთან მოგვიანებით პატრი მოყარიობისა და შურიანობის ნიადაგზე ტრუფანოვი мама გრიგორის და Opferisperდა მაქსიმ გორკი ისარგებლა ამ амбит да ильярдэ труфановис сахелит рогорс распутендан дахლოვებული პირისა მწერალ амფი theaterус распуტენიშ შესახებ цიგნი დააწერინა სათაوریت цმინ და эшმაკი იაკოპ შიფის ფულით цიგნი ინგლისურ და ფრანგულ ენებზე ითარგმნა дасаვლეთის სიძლიერე იმაშია რომ ის ყოველთვის თავის царსულს ეყვნობა და სამომავლო განვითარებისთვის ყოველთვის თავისი царსული სიაგრიდან გამოდის. რუსეთმა კი პერიკით გადაწყვიტა რევოლუციით თავის царსultan ყოველგვარი კავშირი გაწყვიტა. ვინეიდან ჩათვალა რომ უკანასკნელი 400 წლის რეალობა იყო აუტანელი და საშიშღარი. 1913 წლისთვის რუსეთში დაახლოებით 8 მილიონამდე ებრაელი ცხოვრობდა. მათ შორის მილიონ ნახევარმა რომანოვიების დამხობას, თებერვლის რევოლუციას და შემდეგ ბოლშევიკურ გადატრიალებას ღიად დაუჭერა მხარი. მარქსისტ-რევოლუციონერების ორი ветაში, მენშევიკებში და ბოლშევიკებში აბრამი შთაომავლები მრავლად იყვნენ. მეშერიკების ცენტრალური კომიტეტი ასე გამოიყურებოდა: დიმანდი, გიმერი, შტრაუსი, რატნერი, ლიბერი, ლევიცკი, იგივეციდერბაუმი, ზონი, დანი, აბრამოვიჩი, რაპაპორტი, მარტოვი, იგივეციდერბაუმი, წერეთელი. Болшевиќките би Комитети: Улијанови, Ленини, Троцки, Игиве Бронштейни, Зиновиеви, Игиве Родомилски, Ларини, Игиве Лурије, Луначарски, Урицки, Игиве Родомирски, Володарски, Игиве Когани, Каменеви, Игиве Розенпилди, Смидовичи, Свердлови, Светлови. იგუვე ნახამკესი სტალინი ჯუაშვილი